ევროკომისიის გადაწყვეტილებას ეხმაურებიან შეერთებულ შტატებშიც. მივესალმებით ევროკომისიის რეკომენდაციას ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით. აცხადებს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის მოადგილე ვედანტ, პატელი. მტკიცედ ვუჭერთ მხარს ევროკავშირის 10 კანდიდატი და ასპირანტი ქვეყნების მისწრაფებებს, რომლებიც აღიარეს. ეს რა თქმა უნდა ევროკავშირის პროცესია, მაგრამ ჩვენ გვჯერა, რომ ეს არის გადამწყვეტი მომენტი ტრანსატლანტიკური საზოგადოებისთვის და მოვუწოდებთ კანდიდატ და ასპირანტ ქვეყნებს გამოიყენონ მომენტი თავიანთი პოტენციალის რეალიზაციისთვის. აცხადებენ შეერთებულ შტატებში. ჩვენ მივესალმებით ევროკომისიის რეკომენდაციას ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით. ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს ევროკავშირის 10 კანდიდატი და ასპირანტი ქვეყნების მისწრაფებებს, რომლებიც აღიარებულ იქნა. ეს რა თქმა უნდა როგორც მოგეხსენებათ ევროკავშირის პროცესია, მაგრამ ჩვენ გვჯერა, რომ ეს არის გადამწყვეტი მომენტი ტრანსატლანტიკური საზოგადოებისთვის და მოვუწოდებთ კანდიდატ და ასპირანტ ქვეყნებს გამოიყენონ მომენტი თავიანთი პოტენციალის რეალიზაციისთვის.